შვეიცარიაში მამაკაცი დააკავეს, რომელიც სპეცსამსახურების მტკიცებით საფრთხეს არაერთი ქვეყნისთვის წარმოადგენდა. გაირკვა, რომ მამაკაცი, რომლის ვინაობაც არ სახელდება ქვეყნის თავდაცვის სამინისტროს დაზვერვის განყოფილებიდან, საიდუმლო მასალებს იპარავდა. ეჭვმიტანილი 8 წლის განმავლობაში მუშაობდა სამხედრო განყოფილების კომპიუტერული ტექნოლოგიების სპეციალისტად. მას თავისუფლად შეეძლო საიდუმლო დოკუმენტების ჩამოქაჩვა, მათ შორის ცენტრალური დაზვერვის სამმართველოს და MI6-ის საიტებიდან. სპეცსამსახურები ახლა იმას იკვლევენ, მოასწრო თუ არა დაკავებულმა დოკუმენტების ვინმესთვის გადაცემა.